გორის გამდეობამ ქალაქის ცენტრში მდებარე ოლიმპიური კედელი დაანგრია. მოსახლეობის განცხადებით მის ნაცვლად ბავშვთა ცენტრი შენდება, თუმცა ობიექტზე მომუშავე მუშებმა არ ეციან ვისი დაქირავებული არიან და რას აშენებენ. კედელი გასულ წელს შიდა ქართლის გუბერნატორმა ზურაბ არსოშვილმა აშენა, გვერდიგვერდ ქართულ და ინგლისურ ენებზე საქართველოს ყველა ოლიმპიური ჩემპიონის სახელი და გვარი იყო მითითებული. ასევე სპორტის სახეობა, რომელშიც მათ ოლიმპიური ოქრო მიიღეს, კედელზე ამ რეგიონის ორი ლეგენდარული სპორტსმენის, შოთა ჩოჩიშვილის და შოთა ხაბარელის გვარებიც იყო ამოტვიფრული. კადრებს საინფორმაციო სააგენტო ქართლიჯი ავრცელებს, ჩვენ ამ კადრებს მომდევნო გამოშვებაში შემოგთავაზებთ. ქუთაისის მოსახლეობა საკუთრების შესყიდვის პრობლემა აქვს. ნარგიზა კაპანაძე საკუთარი საცხოვრებელი ტერიტორიის დაკანონებას უკვე ორ წელზე მეტია რაც ითხოვს. 363 კვადრატული მეტრის მიწის ფართობი მან 70-იან წლებში შეიძინა, თუმცა განადგურებული დოკუმენტაციის გამო ის ფართის ხელახალ რეგისტრაციას ამ დრომდე ვერ ახერხებს. სოციალურად დაუცველმა ქალბატონმა ქუთაისის მერიას არაერთხელ მიმართა კაპანაძის მსგავსად. პრობლემა შეერქნა იამზე მამალაძესაც. ქუთაისის მერიაში კომენტარს არ აკეთებენ. Problema ma kimasan da kavshirebit, romelis ak mevtskhorop amdeni tselia, ver davikanone, veravitar shemtkhovashi es adgili. Qualaferi rat saqiro iqo, qualaferi gavakete, sabe qualaferi mzat aris, resshits ukebitsa damtkitsebuli aris, ro aris gasaqidi, magram ეს თვეები მთელი 6 თვე შეჩერებულია, მიზეზი არ ვიცით. მიწის შესყიდვა, მიწის პრივატიზაციის პროცედურა არის თვითონ ხანგრძლივი პროცესი, ეს არის კანონმდებლობით გაწერილი პროცესი, რომლის დროსაც ხდება მიწის როგორც უძრავი ქონების კონკრეტული ადგილმდებარეობის მისი მასე წიაღისეულის დამაგრების, სხვა ენერგორესურსებთან შეთანხმების, სახელმწიფოსთან შეთანხმების ყველა ამ პროცედურის გავლა.